მოგესალმებით, ეს არის ბაიას ფესურები. ავიღე პატარა, საშუალო და დიდი ფესურა. ჩვენ გაყიდვაში გვაქვს ხუთი სხვადასხვა ფერის ბაიის ფესურები, რომლის ღირებულებაც არის ლარი და 80. ერთი ცალის ღირებულება. ავიღე ჩვეულებრივი ჭიქა, ცივი წყლით. მოვათავსებ 18 საათის განმავლობაში და 18 საათის შემდგომ დაგიბრუნდებით. 18 საათის შემდეგ პატარა, საშუალო და დიდი ფესურა თანაბრად გამოიყურება. აიღეს წყალი, მზად არიან ნიადაგში ან ქოთანში დასარგავად. არის ეზოს ყინვაგამძლე მცენარე, რომელიც ირღვება 8-10 სანტიმეტრის სიღრმეში დარგვის პრინციპი. ირღვება აი ამ მეთოდით. ესე ირღვება. და აი რატო ავღნიშნე პატარა, საშუალო და დიდი ფესურა თქო? გამომდინარე იქედან, როდესაც ჩვენ ვღებულობთ შეკვეთებს, მომხმარებელი ხშირად აღნიშნავს, გთხოვთ პატარა ფესურებს ნუ ჩამიდებთ. როდესაც ბოლქვი მომწიფებულია დასარგავად, აიღო წყალი და დროა მისი ჩარგვა და განვითარდა წყლის მეშვეობით უკვე. ანუ არ აქვს მაგას არსებითი მნიშვნელობა, პატარა იქნება საშუალო თუ დიდი. ერთი ფესურა გაზაფხულით ყვავილობს 3-დან 5 ყვავილამდე. გაზაფხულამდე მას აქვს აი ესეთი მწვანე ლივით ფოთოლი, ხოლო გაზაფხულით ამოაქვს მას საყვავილე. როგორც აღვნიშნე, არ არის ხშირად მორწყვის მოყვარული მცენარე, გამომდინარე აქედან ეცადეთ დარგოთ ისეთ ადგილას, სადაც ხშირი წყალი არ მოხვდება. ასევე პარალელურად გავამახვილებ ყურადღებას იმ საკითხზე, რომ არ დაურგოთ ისეთი ყვავილი გვერდზე, რომელიც საჭიროებს ხშირ მორწყვას, იმიტომ რომ ეს ავტომატურად დაგელპებათ. არ დამავიწყდეს გითხრათ, რჩება ნიადაგში, არ საჭიროებს ნიადაგიდან ამოღებას. და ბოლოს, ნუ დააკომენტარებთ შეკვეთის შემთხვევაში, პირდაპირ დაგვირეკეთ აღნიშნულ საკონტაქტოზე 5 14 000 294.